kırar, mumçluya yakar mı? Madi, madi bir işler yürü orada fazla. Bir şey yapalım. Bir daha çamalı. Thank you.
টাকা সারা বান্ধের গান গেতে সারা বান্ধের সারা জিরো থাউজেন্ড সন্তোষ ইখেত খারে গাবো শুনতে খাতে তোলা মাসে এগ্রেবে ওজদার মাঝে বেমি চাই গান কাই কি কাজ বা কোয়া তি দরকার আদি বিদ পাই না আপনাদের কাছে দাগি রেখে গিতখারি পিরদা পিরমেতকে আরে
მოხვედრა და უფასებ არ გინდა. მაღაზიის პოლკა, სადაც დევს ბურჯი, მაგ გაბიზიანებული ხარ. მაინც როგორ გინდა? ევრო გინდა. თუ ევრო მოიგე? ხო. კონგო 72 ევრო, ხო? 4 ცელოფანი გამოვიტანე თუ სახი მიგი. და ამის მერე გინდა კარფუსიში არები? ხო. ამას შევიე იბეი გამოიწერე. ა სამ პარკია გამიყავია. მეოთხე იდეაზე. გამოჟინო და რეკ. ვინ? მეოთხე ის ახალსა იყო. კარებინაო? კარებინაო მოდი. ისეთი შეკარო ყველი გინდა? და მიჭრა? არა, იმას ზედა გააკეთებს იმას. ხალხს ხო? ხო არა. უშო რა. ის კიტრია, მამა, კიტრია. კიტრია რა არის? სადა არის? საცილია, მე იყო რომ შეხარაფულა. და მიავეზეა, კიტრა მიგვი. მიავე? ო. მოდი. ოქს, სიგეს გაიწყო? სიგეს? იქა. ძალიან ამრიელია. აჰა. ახო ხება. შენ მეგი რამაცაც ხო შვანდი ჩვენ ახლა. რა ვიცი, თვითონ ბერძენმა მერჩია. ჩი. ხუ. ეს აკავტა ხო. იაბუნი პრა, კოსტა შევენ ძალიან. უჰუ. ძალიან მეგული, ძალიან